თქვენ ამერიკულ ფულს გულისხმობთ, ხო? ვერ გეტყვით ისეთ ეს თანხა, მე თუ ახსნები ერთ-ერთ ორგანიზაციამ მოიგო, როგორ მოხდება, ეს არ იქნება ფული, რომ ეს პირდაპირ ხს მედიას მისცემენ, ეს იქნება რაღაც პროგრამებით, პროგრამებთან დაკავშირებული ფული ხა, ჯერ მე ეს გეგმა არ მინახავს, ალბათ გარკვეული თანხა განაწილდება რეგიონალური მედიის განვითარებისთვის. საუბრობენ იმაზე, რომ შესაძლოა ძირთადად ნაციონალურ არხებზე გადანაწილდეს ეს თანხა. ისეთ რა არის, ნუ რაღაცა დახმარება შესაძლოა არსე წავიდეს ნაციონალურ არხებზე, მაგრამ მე მგონია ჩვენ უნდა ვიფიქროთ და თუ ესე მარტივად გადაწყდება საკითხი, ეს ჩემი აზრით არ იქნება კონსტრუქციული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ყველა სჭირდება განვითარება, მათ შორის ფიქრობ ნაციონალური არხებსაც სჭირდება განვითარება, მაგრამ განვითარება გულისხმობს სამართლიანი გარემოს პირობებში განვითარებას, როდესაც ყველა არხი არის გარკვეულწილად თანაბარ პირობებში ჩაყენებული. რას გულისხმობს? ვინ უნდა იყოს პასუხისგებელი გადაწყვეტილებაზე ბატონო? რომელ გადაწყვეტილებას? აი ამ გადაწყვეტილებას, თანხების გადანაწილებას. Ну, ხა ამ გადაწყვეტილებას მიიღებს ის, ვინც ვისი არის, ვისი ფულიც არის. ხო, ამ შემთხვევაში ეს არის ამერიკული ფული, ალბათ ისინი მიიღებენ გადაწყვეტილებებს. მე ფიქრობ, რომ გარკვეული ექსპერტული, ასე თქვა, დასკვნების იარსებებს ამისათვის. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან ისეთი სერიოზული მომენტი. თუ ჩვენ როგორ ხდებოდა დღემდე, ხშირად მედიის წარმომადგენლები, საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენელი, აქტიური პოლიტიკოსები, მათ შორის ექსპერტული ჯგუფები, აკადემიური წრეები, აი მხოლოდ ასე თქვა რეაქტიულ, უბრალოდ ესე დამოკიდებულებაში იქნებიან მედიასთან, რომ ვამბობთ, რომ აი გვაქვს პრობლემები. მაგრამ არ ვიტყვით როგორ მოვაგვაროთ ეს პრობლემა. ვერ დავინახავთ კონკრეტულ გეგმას, კონკრეტულ გზას, კონკრეტულ ნაბიჯებს, თუ როგორ შევცვალოთ ის მართლაც ძალიან სერიოზული ვითარება, ძალიან ძიმე ვითარება, რომელიც დღეს სამწუხაროდ არის მედიაში. არ დავდებთ რაღაც, ნუ არ ვიცი, კანონ პროექტებს, ძალიან სერიოზულ საფუძვლიან დისკუსიებს არ დავიწყებთ. რა თქმა უნდა, ეს ფული განაწილდება ისე როგორც ხშირად ხდებოდა, ან და ნუ განაწილდება ისე, რომ ძალიან მცირე ნაწილი იქნება ეფექტური დანარჩენის ალბათ გაქრება. აქედან გასაუბრობდით გამოსავალზე და ახსენეთ კანონ პროექტი. მოდით აი ახლა უკვე დავკონკრეტდეთ, რა სახის კანონ პროექტი მზადდება და ვის მიერ. იცით რა, ნუ არსებობს ჯგუფი, რომელიც ამზადებს კანონ პროექტებს და არა მარტო კანონ პროექტებს, ჩვენ ჩავატარეთ კვლევები, რომელიც გვაძლევს სურას, თუ რა მდგომარეობა არის დღეს მედიასთან რამ დაკავშირებით. ინფორმაციის მიღების თვალსაზრისით რა არის პრაქტიკული ვითარება, ასევე ამ ასე თქვა პრაქტიკულ ვითარებაში ვცხადებ გულისხმობთ, როგორი სამართლებრივი გარემოა, ხო? იმიტომ რომ მედია გარემო გულისხმობს როგორ სამართლებრივი გარემოს, ასევე ის თუ რა პრაქტიკა არსებობს ამის გარეთაც, ხო? აქედან გამომდინარე, ნუ ვცდილობთ რომ დავინახოთ თემა კომპლექსურად. რას ნიშნავს კომპლექსურად დაანახო? ნიშნავს იმას, თუ როგორ რამდენად თავისუფალია, რამდენად არის შესაძლებლობები მიიღოთ ინფორმაციას, საჯარო ინფორმაციაზე ალბათ, რამდენად არის გამჭირო, რამდენად არის ლიცენზირების სისტემა მიმართული, რომ არსებობს კონკურენცია დღეს ამ ბაზარზე და აშკარა არის, რომ ძალიან ცუდი არის ასეთ ეს სისტემა და პირიქით არის მიმართული, რომ არ არსებობს კონკურენცია და კონკურენციის გარეშე არ არსებობს განვითარება, მოგახსენებთ ძალიან მარტივ ამას. ასევე არსებობს ლიცენზირებასთან დაკავშირებით, ნუ ნათელია და არსებობს ნორმები, რომლის მიხედვითაც შეიძლება ძალიან არაობიექტური, შეიძლება პირდაპირ თქვას რეპრესიული ღონისძიებები გატარდეს იმ მედიების მიმართ, რომელიც ვიღაცეს მამას და მამას ახლა არ დავასახელებს სახელებს და გვარებს არ აწყობთ. ასევე ძალიან სერიოზული პრობლემებია მედიაში სახელმწიფო სახსრების განაწილებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ნუ არანაირ ლოგიკაში არ ჯდება თუ როგორ ნაწილდება დღეს სახელმწიფო ფული. პირდაპირი დაფინანსებით, პირდაპირი, რა ვიცი, სუბსიდირებით, რა ვიცი. რამდენად ცნობილი არც გამჭვირვალე ეს ინფორმაცია. ხო, რა თქმა უნდა, როცა ვითხოვთ, რომ გითხარით, თქვა, ნუ მერიისგან, რომელიღაც სამინისტროსგან, რა თანხა არის გამოყოფილი მედიისთვის, რომელ მედიაში რამდენი გადაიხადეთ, რა პრინციპით შეარჩიეთ ეს მედია და რა ეს მედია, ნუ ისინი ამჯობინებენ, რომ საერთოდ არ გაქცენ პასუხი. უამრავი წერილები არსებობს
მიმართ ოფიციალურ წერილები, როდესაც მედიის წარმოადგენი მიმართავენ, მაგრამ ისინი ხმას არ იღებენ. ნუ გასაგები ხარ, ისთვისაც არის ეს მე რისკენაც არის ეს მიმართული. ამიტომ აუცილებელია აი ამისი აი ამ ხრელების, აკანდო ხრელების ამოსება და სერიოზული კონსენსუსი საზოგადოებაში იმისათვის, რომ რაღაცა რეფორმები განხორციელდეს, განხორციელდეს პოლიტიკური პროცესი, კონკურენტული გარემო შექმნას, მათ შორის პოლიტიკური, იმიტომ რომ ასეთი მედიის პირობებში შეუძლებელი არანაირი პოლიტიკური კონკურენცია არ იქნება. არანაირ არჩევნებს აზრი არ აქვს, თუ ობიექტური არ არის მედია. მათ შორის შეიძლება იყოს გადასარევის არჩევნო კანონმდებლობა, ფანტასტიკური ყველგან დააყენოთ რა ვიცი, კამერები, მაგრამ როდესაც მთელი წელიწადი, ანუ უფრო დიდი ხნის განმავლობაში მედია მუშაობს და მუშაობს ძალიან დახვეწილი ფორმებით, უზრუნყოფილია დიდი ფულით, არაფერი არ ჭირს, მეორე მედია სულ ზღაფავს, მას გადაკეტილია გზა მათ შორის სარეკლამო ბაზარზე, იმიტომ რომ რეკლამის ბაზარიც მონოპოლიზებულია და ესეც ძალიან დიდი პრობლემაა. Ну, ხა რაღაცნაირად ხომ უნდა გამითარდეს მედია, ხომ უნდა არსებობდეს, მაგრამ ფული არის გადაკეტილი. პარლამენტმა ხომ უნდა მიიღოს ეს კანონპროექტი. როგორ ფიქრობთ, რატომ იქნება უმრავლესობის ინტერესში ის, რომ მსგავსი სახის კანონი იყოს ქვეყანაში და მეორეც, თუ კითხვენ თვითონ ბრძანებთ, რომ და ყველამ ის ის, რომ საჯარო ინფორმაციის შესახებ არსებობს კანონი და მას არ ღვევენ, რომც მიიღონ, რატომ ვერ დაარღვევენ ამ ახალ კანონს? ციტრაშია საქმე, მე ფიქრობ, რომ დღეს მაინც განსხვავებული სიტუაცია ვიდრე იყო თქვა 2 წლის წინ, 3 წლის წინ, ანუ უფრო ადრე, იმიტომ რომ თითქმის ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია განსხვავებით ძველი დროისაგან დღეს ლაპარაკობს, რომ მედიაში არის საკუთრების გამჭვირვალეობის პრობლემა. ადრე ამის შესახებ, როდესაც ჩვენ ვესაუბრებოდით უცხოელ ექსპერტებს, ისინი ამბობდნენ, რომ ამის შველობა აქვს. დღესაც ზოგიერთ ქართველ ეგრეთ წოდებული ექსპერტი იგივეს იმეორებს, მაგრამ ადრე ამბობდნენ, რომ ამის შველობა აქვს, ვინ არის მესაკუთრე. ხო, დღეს ყველა ამბობს, რომ როგორ არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მესაკუთრე, ასე ვთქვათ, მართავს, მესაკუთრე აკეთებს ცუდ საქმეს, კარგ საქმეს. Ну, ახლა ძალიან შორს არ წავალ, რატომ არის მნიშვნელოვანი ვიცოდეთ მესაკუთრე. ეს ძალიან მარტივი თემაა, მაგრამ ყველა ამას ამბობს. დღეს ყველა უცხოელი გვეუბნება, რომ ვიცით რა, თქვენთა პრობლემებია ინფორმაციის გამჭვირვა მიღებასთან დაკავშირებით, ფინანსურ გამჭვირვალეობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე ვატყობ, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციებიც განსხვავებულად უკვე აფასებენ სხვადასხვა პროფილის საზოგადოებრივი ორგანიზაციები, იმიტომ რომ მედია მათ შეუქმნა პრობლემები. პრობლემები ნიშნავს, რომ ხშირად არასწორად, არაადეკვატურად აშუქებენ, ხშირად ტენდენციურები არიან, ხშირად მალავენ ფაქტებში, ხშირად იგონებენ ფაქტებს და შეწუხდა ეს ორგანიზაციები. მე გულის ხო საზოგადოებრივი ორგანიზაციები, რომელსაც ნუ ბოლოს დაინახეს, რომ ეს არის დიდი პრობლემა და ასევე წავიდა დაიწყეს. იცით რა, მოდით გავაგრძელოთ რა, განსხვავებული დამოკიდებულება აქვს პარტიებსა. დღეს მე რასაც ვატყობ, იმიტომ რომ როდესაც თქვა ცოტა ხნის წინ, 2 წლის წინ თუ 3 წლის წინ ლაპარაკობდით, რომ იცი რა, აი კანონებია საჭიროსა და მათგან არ იყო ასეთი რეაქციები. ну, албат ჩვენ მაჩორის მედიის შიგნითაც. იცით რა, რაღაცნაირად დგება ალბათ დრო, როდესაც საზოგადოებრივი განვითარება მიდის იმ მდგომარეობამდე, რომ ჩვენ ხვდებით, რომ აი ეს არის საჭირო. მე ფიქრობ, რომ დღეს არის ოდის ვითარება. ანუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ იცით რა, არა, მე არ ვამბობ, რომ ეს ძალიან მარტივია და იოლია, უბრალოდ მე ვხედავ შანს. ეხლა თუ ჩვენ კლავ დავიწყეთ ისე, რომ ხუთმა კაცმა თუ ორმა კაცმა უნდა გააკეთოს მთელი ასე თქვა საზოგადოების საქმე, არაფერი არ გამოვა რა. თუ ჩვენ მოახერხებთ გაერთიანებას და ხა რაღაცას, რასაც ჩვენ წარმოადგენთ, ცხადდება, არ არის იდეალური პროექტები, შეიძლება ხარვეზები კონდეს, მაგრამ ნუ თავારે რომ ჩვენ დავიწყოთ დისკუსია. თუ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი შეთანხმდება. არის ხო რა, დღეს საზოგადოება საკმარისად აქტიური ბატონულაშა იყო დრო, როდესაც რუსთავიორის დასაცავად თითქმის ყველა გავიდა ქუჩაში. დღეს რატომ არ არის უფრო სწორად საზოგადოება ასე? იმიტომ რომ ბევრჯერ გაუცრუდა საზოგადოებას იმედი, გაუცრუა იმედი ზოგიერთ შემთხვევაში მედიამ, გაუცრუა ზოგიერთ შემთხვევაში პოლიტიკურმა პარტიებმა, ხელისუფლებამ. ნუ არის ნიჰილიზმი, დაიღალა საზოგადოება, მე რეკო ომი, მე რაღაცე 1000 პრობლემები, სოციალური პრობლემებია და ასე შემდეგ, მაგრამ იცით, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი ნაწილი საზოგადოების ხვდება, რომ მარტო ასე თქვა სოციალური პრობლემები არ არის ყველაფერი. დიახ. მე ბევრჯერ მომსხვაშოთ, აი
უცნაურია, მაგრამ ბოლო დროს ძალიან ხშირად მესმის, მათ შორის ექსპერტებისაგანაც და სხვა წარმომადგენლების საზოგადოებებს, რომ რეფორმების პრობლემა, რეფორმების განხორციელების პრობლემა არის ის, რომ არ ხდება მისი ადეკვატური დანახვა. არ ხდება მისი შეფასება სწორი, დიაგნოზის დასმა. Და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ მედია ვერ ასრულებს ამ შემთხვევაში თავის როლს. და ასეთ ვითარებაში მედია ვერ შეასრულებს თავის როლს, იმიტომ რომ ნაკიდი, ასე ვთქვათ, კოლგის ქვეშ, ჩაკუჩის ქვეშ და არაობიექტური მედია ვერ შეასრულებს თავის როლს. ვერანაირი სერიოზული პროცესი რეფორმების თვალსაზრისით ვერ განხორციელდება, თუ მედია არ იქნება სარკე. იცით, ალბათ არის კონცეფცია, რა უნდა იყოს მედია. მედია უნდა იყოს ან ის, რაც გაგვიკეთა თავიზოზე ცოტა ხნის წინ იმედმა, როდესაც რეალობა შექმნა, ანუ ვირტუალური სამყარო, ან მედია უნდა იყოს სარკე. დიდი მადლობა. ბატონო, დიდი მადლობა თქვენ. ჩვენი სტუმარი იყო ლაშა ტუღუში. დღეს ამიდგე მშვიდობებით, ორ შაბათსაც ისევ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.